და დავუბრუნდეთ საქართველოს. რადისონ ბლუ ივერია სტუმრებს შეხვედრებისთვის ახალ ოთახს თავაზობს. Brain Box-ი არატრადიციული საქმიანი შეხვედრებისთვისაა განკუთვნილი. სპეციალური მასტიმულირებელი საკვები, მაღალსიჩქარიანი უკაბელო ინტერნეტი და არაოფიციალური გარემო. ყველა ამ პირობით სარგებლობა შეხვედრის მონაწილეებს Brain Box-ში შეუძლიათ. ახლად გახსნილ ოთახში რადისონმა მის მუდმივ კლიენტ კომპანიებს უმასპინძლა. Yeah, the meeting room, ჩვენი შეხვედრების სივრცე შეემატა Brain Box-ი და არა მხოლოდ საქართველოში. ამ ოთახში მაქსიმალურად შესაბამისი გარემოა შექმნილი იმისათვის, რომ სტუმრები განიტვირთონ და უკვე ამუშავონ გონება. შეხვედრის მონაწილეებისათვის მზადდება სპეციალური საკვები, რომელიც მათ აზროვნებას გააუმჯობესებს. ასევე ოთახში ფუნქციონირებს მაღალსიჩქარიანი ინტერნეტი. Brain Box-ი ძალიან ფერადია და არ არის განკუთვნილი ტრადიციული შეხვედრებისათვის. აქ არ გვაქვს მაგიდა და სკამები. ჩვენ ვართ სარეკლამო სააგენტოს წარმომადგენლები, რომლებიც საკმაოდ ხშირად ვსარგებლობთ რედისონის მომსახურებით. ჩვენ ვატარებთ ხოლმე როგორც წესი საერთაშორისო სტილის კონფერენციებს, სემინარებს და შესაბამისად მე ვფიქრობ, რომ მსგავსი სტილის ოთახი საკმაოდ კომფორტული იქნება უცხოელი სტუმრებისთვის, რომლებისთვისაც კეთდება ხოლმე ასეთი ტიპის ღონისძიებები, ასე რომ მე ვფიქრობ, რომ აქ უკვე ჩვენ სხვა ღონისძიებებს აუცილებლად დავგეგმავთ. კურიერი ამით დასრულებულია, მომდევნო გამოშვება კი 6 საათზე დაიწყება. ნახვამდის.